ელექტროლიზის გამოყენება. ელექტროლიზი გამოიყენება სუფთან ნივთიერებების მისაღებად, მეტალთა რაფინირებისათვის, გალვანოსტეგიაში, გალვანოპლასტიკაში. სურათზე ხედავთ, რომ საგანი, რომელიც მეტალის ფერით უნდა დაიფაროს, კათოდია, ვერცხლის ფირფიტა კი არ. ელექტროლიზერში ვერცხლის ნიტრატია ჩასმული. ელექტროლიზის პროცესში ანოცა და კათოდზე მიმდინარეობს შემდეგი ნახევარ რეაქციები. ვინაიდან კათოდის როლს ჩაიდანი ასრულებს, თავისუფალი ვერცხლი მის ზედაპირზე გამოიყოფა. ელექტროლიზით მეტალის ზედაპირის სხვა მეტალის ფერით დაფარვას გალვანოსტეგია ეწოდება. გალვანოსტეგიის საშუალებით შესაძლებელია არამხოლოდ ნაკეთობის იერსახის შეცვლა, არამედ მისი დაცვა კოროზიისაგან. ელექტროლიზური პროცესი გამოიყენება მეტალთა გასუფთავების, ანუ რაფინირების მიზნითაც. რაფინირების გზით შესაძლებელია მაგალითად სპილენძის გასუფთავება. ამ გზით მიღებული სპილენძის სისუფთავის ხარისხი 99%-ია. გასასუფთავებელ სპილენძს ათავსებენ ელექტროლიზერში. ელექტროლიზერში გასასუფთავებელი სპილენძი ანოდია. სუფთა სპილენძის თხელი ფირფიტები კი ასრულებს კათოდის ფუნქციას. ელექტროლიტად იყენებენ გოგირდმჟავის და სპილენძის სულფატის ნარევს. სპილენძის ანოდი ხსნადია. სპილენძი იხსნება ანოდზე და ილექება კათოდზე. მინარევის სახით არსებული თუთია, რკინა ადვილად იჟანგება და სპილენძთან ერთად იხსნება ანოდზე. ვინაიდან მათი აღდგენა სპილენძთან შედარებით უფრო ძნელია, შესაძლებელია კათოდზე მათი დალექვის თავიდან აცილება. ისეთი მინარევები კი, რომელიც სპილენძზე ძნელად იჟანგება, არ იხსნება ანოდზე. ეს მეტალები ანოდს გამოეყოფა და გროვდება შლამის სახით. ანოდური შლამი მნიშვნელოვანი ნედლეულია ოქროსა და ვერცხლის მისაღებად. გალვანოპლასტიკა არის ნაკეთობის ზედაპირის მეტალის სქელი ფენით დაფარვა, რომელიც ადვილად სცილდება ნაკეთობას და ზუსტად გადმოსცემს მის რელიეფს. გალვანოპლასტიკა გამოიყენება სხვადასხვა ასლის დასამზადებლად. ამ მეთოდით ამზადებენ ხელოვნების ნიმუშების ასლებს, წვრილ მეტალურ ბადეებს, ფოლგებს და ასე შემდეგ. სურათზე მოცემულია წყალბადის და ჟანგბადის მიღება ელექტროლიზის საშუალებით. ქვედა სურათზე კი ელექტროეპილაცია ელექტროლიზით. ასევე მონეტების გასუფთავება ელექტროლიზის საშუალებით.